კომპანია სოკარი საქართველოს რეგიონებში დამატებით 30,000 აბონენტის გაზიფიცირების ვალდებულებას იღებს. აზერბაიჯანული კომპანია პერიფერიების მოსახლეობის ბუნებრივი აირით უზრუნველყოფის სამუშაოებს მომდევნო წლის განმავლობაში უზრუნველყოფს. აღებული ვალდებულების ნიშნად ბოლნისის რაიონის სოფელ ტალავერში დღეს გაზის ჩირაღდანი სოკარის პრეზიდენტთან ნოვრონაკ აბდულაევთან ერთად ენერგეტიკის მინისტრმა კახი კალაძემ აანთო. პროექტის პირველი ეტაპის ფარგლებში სოკარმა უკვე განახორციელა 1200-მდე აზერბაიჯანულ ენოვანი მოსახლეობის გაზმომარაგება, რისთვისაც 53 კილომეტრიანი გასადენი აშენდა. როგორც მოგეხსენებათ, სოკარს კონტრაქტით გათვალისწინებული გაზიფიცირება 150,000 აბონენტზე დამთავრებული აქვს, დასრულებული აქვს. დღეს მიიღეს შეთანხმება ბატონი პრემიერის თხოვნით, კიდევ მოხდება 2013 წელს 30,000 აბონენტის გაზიფიცირება მთელი საქართველოს მასშტაბით. ზოგადად გაზიფიცირების თემა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ყველა სახელმწიფოში, ნორმალურ განვითარებულ სახელმწიფოში გაზის პრობლემის თემა არსად არ დგას და ჩვენ საქართველოშიც ეს პრობლემა ამოწურული გვექნება ძალიან აბალაგადარი. მადლობლები ვართ, რომ აქაური მოსახლეობის 80% უკვე მოგვეწოდება ბუნებრივი აირი. აქამდე ძალიან რთულ პირობებში ვიყავით. ძირითადად შეშას წყიდან ხელით ვეზიდებოდით და ეს იყო ზამთარში გათბობის და ზაფხულში საჭმის მომზადების ერთადერთი საშუალება. დღეში ხეების მასიური ჭრა ეკოლოგიურ პრობლემებსაც ქმნიდა. მადლობა ყველას, ვინც მოსახლეობაზე ისმობდა.